Politikuri oponentebistvis iarliqebis miçodeba guaris dausaxelevlad Rusetisa da Putinis otsnebas soreda ase moixsenia konkurenti Zala Mikhail Saakashvili Gorshi samkhedro akademiashi sitqvit gamosvlisas. Rusuli otsnebis ramdejer mexsenebis shemdeg prezidents ars tavisi otsneba davitsqebia. Is shekrebil sazogadobas ertgaelobashi shetsrul demokratiul Rusetan ketilmezobul urtiertobas dapirda. Modit davsvat kitkva ra moigo Rusetma, ra moigo agresorma sakartvelos shemochrit. Თავდაცვის ეროვნულ აკადემიაში სიტყვით გამოსვლისას საქართველოს პრეზიდენტმა რუსეთ-საქართველოს ომში რუსეთის დამარცხების დასტურად რამდენიმე ფაქტი დაასახელა. პირველი ამოცანა იყო საქართველოს მთავრობის დამხობა, საქართველოს დემოკრატიული წყობილების შეცვლა, საქართველოს მთავრ ლიდერების ფიზიკური განადგურება, ეს ღიად გაცხადებული ამოცანა იყო მაშინაც და ახლაც. საქართველოს ყავს იგივე მთავრობა და ესე იგი რუსეთი არ არის გამარჯვებული. Агрессори და ოკუპანტი არ არის გამარჯვებული. და ეს თუ ასე სიტყვი გამოსვლისას მიხეილ სააკაშვილმა რამდენჯერმე ახსენა რუსული და პუტინის ოცნება. მოსკოვში ჯერ კიდევ ცოცხლობს საბჭოთა ოცნება. შესაბამისად მათ ახალი გეგმა აქვს საქართველოსთვის. ეს გეგმა ითვალისწინებს საქართველოს შიგნიდან გატეხვას. პირდაპირ ვერ ახსენებს ვერც ბატონ ბიძინა ივანიშვილს, ვერ ახსენებს ვერც ქართულ ოცნებას და აი ამ რუსულ ოცნებასთან ასოცირებას ახდენს თავის საუბრებში ჩვენი პოლიტიკური ძალის. პუტინის ოცნებაზე საუბრისას პრეზიდენტს არც თავისი ოცნებები დავიწყებია და მათი ახდენის დროს დაასახელა. ძალიან მალე, მეგობრებო, ისტორიისთვის ძალიან მოკლე დროში, ერთ პატარა გაელვებაში, ჩვენ მოესწრებით ახალ რუსეთს. რუსეთს, რომელიც შიც სამარადო მშვამოდ დასამარდება საბჭოეთის აღდგენის იდეა. რუსეთს, რომელიც უარს იტყვის იმპერიულ ფანტაზიებზე. რუსეთს, რომელიც დაიწყებს დემოკრატიული სახელმწიფოს შენებას. იმ რუსეთა, ჩვენ მართლა დავალაგებთ ურთიერთობას. პოლიტიკური ოპონენტები მიხეილ სააკაშვილმა გამოსვლის ბოლოს კიდევ ერთხელ გაიხსენა. ამჯერად პრეზიდენტმა ისინი რუსეთისადმი ბაბაიას დამძახებლად მოიხსენია. ბევრი ქართველი გვინახავს ისეთი, რომელსაც უთქვავს დაც ბაბაია უნდა დაუძახო, მაგრამ არ გვინახავს არც ერთი დათვი, რომელიც მართლა ბაბაიად გადაქცეულა. არასდროს არ გავყევით მათ, ვინც გვეუბნებოდა, რომ დათვისთვის ბაბაია დაგვეძახა. ბაბაიას დამძახებლების არა ეს ქვეყანა.